დღეს ვფიქრობდი, რამდენი რამეა ფუჭი ცხოვრებაში და რამდენად დასანანია დრო. იტყვით, მიდი ერთი ნუ ფილოსოფოსობ. მაგრამ ვფილოსოფოსებ. და მომინდა ამაზე დამეწერა. მაიკოვსკის სიტყვები გამახსენდა. პოეზიის ციდან კომუნიზმში გადავეშვი, რადგან მის გარეშე სიყვარულს ვერ ვგრძნობო. სწორედ ეს არის ჩემი აზრით. რაც უფრო განსაცდელში ხარ ადამიანი, მით უფრო მოგვდის მუზა. რაც უფრო გჭამს ფიქრები, მით უფრო მოგვდის მუზა. და ვფიქრობდი, რაში დაიხარჯა ზოგადად დრო, რა სისულელეებში. როგორ უღიმღამო ადამიანებში, თუნდაც რომლებიც არ გაფასებენ. სწორედ ვუყურებდი რაღაცა ძალიან ძალიან ძველს ერთი 20 კაცის ის და იქიდან მარტო ორს-სამს თუ გახსენდები რეალურად და მოგილოცავს ნაბადების დღე. გამოავლინე ეგეთ ზღურიელური წყენი. და დავწერე ესეთი ლექსი. ჩემი დრო მენანება. ბარემ ნოემბერი გადის რა და ამასაც მივაყოლებ. წარმოგიდგენთ ჩემ ლექსს, ჩემი დრო მენანება. ჩემი დრო მენანება არასწორ ხალხზე დახარჯული. ჩემი დრო მენანება ფუჭ ოცნებებში გაფლანგული. ცხოვრება მენატრება ფერად ფერებში დახატული. ოცნება მენატრება ამ უღიმღამო ცხოვრებაში დაკარგული. ყველაფერი მენანება, თუ მენატრება უკვე ამასაც ვეღარ ხვდები, მაგრამ თან ვერ ველევი. ოცნება კვლავ ცოცხლდება, გული კი მეკარგება, სულიც თან გადაყვება, ჩემი დრო მენანება. ასეა. მაგრამ იმისაც მწამს, რომ თუ ადამიანები არ უნდა შეგვხვდნენ ცხოვრებაში, არასდროს შეგხვდებიან. ასე რომ მაინც მაწყენინეთ მომწდით..